1981 წელი 25 თებერვალი საქართველოში საბჭოთა ხელისუფლება დამყარდა. საქართველოს გასაბჭოების გეგმას უშუალოდ ამზადებდა რუსეთის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის კავკასიის ბიურო სერგო ორჯონიკიძის მეთაურობით. ძირითად დამრტყმელ ძალას რუსეთის მე-11 წითელი არმია წარმოადგენდა. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის წინააღმდეგ აქტიურად მოქმედებდნენ ქართველი ბოლშევიკები. Moscovșii care საქართველოს გასაბჭოების საქმეს კოორდინაციას რუსეთის ეროვნებათა საქმის კომისარი იოსებ სტალინი უწევდა. 1921 წლის 25 თებერვალს რუსეთის მე-11 წითელი არმია თბილისში შემოვიდა. Საქართველოს მთავრობა ბათუმში გადავიდა. Საქართველოს დემოკრატიულმა მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება ემიგრაციაში წასვლის შესახებ. Საფრანგეთში ევაკუირებულმა მენშევიკურმა მთავრობამ საქართველოდან გაიტანა საბანკო ვალუტა, ქვეყნის ისტორიისა და კულტურის სამუზეუმო განძეულობა და ხელნაწერები. ეროვნულ განძს მცველად ექვთიმე თაყაიშვილი გაჰყვა. Ექვთიმე თაყაიშვილი აზნაურ სვიმონ თაყაიშვილის ოჯახში 1863 წლის 5 იანვარს დაიბადა. Სულ პატარა დაობლდა. Მან ოზურგეთისა და ფოთის სამაზრო სასწავლებლების შემდეგ სწავლა ქუთაისის კლასიკურ გიმნაზიაში განაგრძო. 1887 წელს პეტერბურგის უნივერსიტეტის ისტორიულ-ფილოლოგიური ფაკულტეტი დაამთავრა და თბილისში მეცნიერებათა კანდიდატის ხარისხით დაბრუნდა. Თბილისში ჩამოსული ექვთიმე აქტიურად ჩაერთო მეცნიერულ, პედაგოგიურ და საზოგადოებრივ მოღვაწეობაში. Უმთავრეს მიზნად მან საქართველოს ისტორია-არქეოლოგიისთვის მასალების შეკრება დაისახა. ექსპედიციამ უამრავ ექსპონატს მოუყარა თავი. ეთნოგრაფიულ და საარქივო ნივთებს, ნაქსოვნაკარგებს, ხელნაწერებს. ცალკე კოლექციას შეადგენდა ქართული ეკლესია მონასტრების კედლებიდან გადმოღებული ფრესკები. Ძალაუნებურად მომიხდა ემიგრანტობა, რათა არ მოშორებოდი ჩვენი ერის კულტურულ საგანძურს. Დამეცვა იგი ყოველგვარი საფრთხისგან, წერდა ექვთიმე თაყაიშვილი. Საყვარელ მეუღლესთან ერთად ემიგრაციაში ექვთიმეს უამრავი საფრთხე ელოდა. Ქართული საგანძურის შესყიდვა სურდა ბრიტანეთის, ნიუ-იორკისა და საფრანგეთის მუზეუმებს. Მეორე მსოფლიო ომის დროს განძის შესახებ ფაშისტებმა შეიტყვეს და ექვთიმეს ბინაც კი გაჩრიკეს. Მაგრამ ექვთიმე თაყაიშვილის, გრიგოლ ფერაძისა და სხვა ქართველებისა და მათი უცხოელი მეგობრების წყალობით ქართველებმა განძი შეინარჩუნეს. ასეთი განძის მფლობელი ექვთიმე უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობდა. მას და მის მეუღლეს ხშირად პურის კი არ ჰქონდათ და მათ მეგობრები ინახავდნენ. Როდესაც ექვთიმეს საყვარელი მეუღლე გარდაეცვალა, მარტო დარჩენილი მოხუცი შიმშილის, ყინვისა და ავადმყოფობისგან ბევრჯერ სიკვდილის პირამდეც მისულა, მაგრამ დაკისრებული მოვალეობისთვის არ უღალატია. Ერთი უმცირესი ნივთიც რომ გაეყიდა, იგი უმდიდრესი კაცი გახდებოდა. ექვთიმე იმ დროზე ოცნებობდა, როცა საქართველოს დაუბრუნებდა თავის საგანძურს. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ეს დროც დადგა. საფრანგეთსა და საბჭოთა კავშირს შორის შედგა მოლაპარაკება, რის შედეგადაც განძი ამერიკულ თვითმფრინავზე დატვირთეს და საქართველოში გამოგზავნეს მცველების თანხლებით. თბილისის აეროპორტში მას ქართული საზოგადოება ელოდა. ექვთიმეს თვითმფრინავიდან ჩამოსვლა არ სურდა. Როცა მიზეზი ჰკითხეს, მორიდებულად უპასუხა: ძალიან შელამძღული და დახეული პიჯაკი და ფეხსაცმელი მაცვია და მერიდებაო. თავიდან ექვთიმე დიდი პატივით მიიღეს. აღადგინეს თბილისის უნივერსიტეტში პროფესორად, აირჩიეს აკადემიის წევრად. მაგრამ სიხარულმა დიდხანს არ გასტანა. საბჭოთა ხელისუფლებამ მას ბრძოლა გამოუცხადა. გაათავისუფლა საქართველოს ისტორიის პროფესორის თანამდებობიდან. Დაუპატიმრა შვილობილი, რომელთან ერთადაც ცხოვრობდა. Თანამშრომლებს კი მასთან მისვლა აუკრძალეს. აი ასე, ყველასგან მიტოვებული, 1953 წლის 21 თებერვალს ერის საგანძურის მცველი ექვთიმე თაყაიშვილი გარდაიცვალა. Მისი ნეშტი მცირერიცხოვანმა პროცესიამ მიაცილა ვაკის სასაფლაომდე.
daba de bidan asit listauze ectimeta gaișulis neștii panteonci gada asuenes. Sakartvelos eklesiam ist mindana cerats hadats minda ectimehtiskatsi uzoda. Ectimeta gaișulis daba de bidan asormutzda atit eli gavida. Gasulit eli UNESCOM ectimeta gaișulis latga muatshada. UNESCO-ს პროექტის ფარგლებში ეროვნულმა მუზეუმმა დამთვალიერებელს არაერთი აქტივობა შესთავაზა. გამოფენებით და საინტერესო საგანმანათლებლო პროექტებით. ხელოვნების მუზეუმში წარმოდგენილი არის ძალიან საინტერესო გამოფენა, რომელიც მონუმენტურ ფერწერას ეძღვნება და რასაკვირველია, ეს გამოფენა მიძღვნილია ექვთიმე თაყაიშვილის იუბილესთან. საერთოდ ახალ ექსპოზიციებს ყოველთვის ებმის საგანმანათლებლო პროექტები და აქაც ვეცადეთ, რომ ძალიან საინტერესო პროგრამა მიგვეწოდებინა ბავშვებისთვის. Ორი პროექტი გაკეთდა. Ეს არის პირველი, რომელიც მთლიანად ექვთიმე თაყაიშვილის ღვაც ეძღვნება და მისი სათაური არის ერისკაცობიდან ღვთისკაცობამდე და მეორე დაკავშირებულია მონუმენტური ფერწერის განვითარებასთან ქართული მონუმენტური ფერწერის შედევრების მიხედვით. Სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფებისთვის არის განკუთვნილი, მათ მიეწოდებათ საინტერესო ინფორმაციები ექვთიმე თაყაიშვილის როგორც ბიოგრაფიიდან, ასევე მისი შემოქმედებიდან და სამეცნიერო მოღვაწეობიდან. უმეტესად ეს მიწოდება არალექციურ ხასიათს ატარებს, ეს არის უფრო ინტერაქტიული საუბრები, რამდენადაც ეს ინტერაქტიული საუბრები იმართება ექვთიმე თაყაიშვილის მოგონებებიდან გამომდინარე და ასევე სხვადასხვა ცნობილი საზოგადო მოღვაწეების შეფასებებიდან გამომდინარე ექვთიმე თაყაიშვილის შესახებ. Სხვადასხვა აი ფრესკებიდან ბავშვებმა უნდა გადმოიხატონ, ან გადაიღონ, ან გადმოწერონ ასომთავრული ასოები, სხვადასხვა ყოველდღიური დანიშნულების ნივთები, მცენარეები, რა ფრინველები თუ ცხოველები არის წარმოდგენილი და ეს ძალიან აქტიურებს მათ დაკვირვებას, ასევე ეძებენ, ძიების პროცესში არიან და ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს ეს აქტივობა.